კასპის ახალი პროფესიული კოლეჯი მალე სტუდენტების პირველ ნაკადს მიიღებს. მოკლევადიანი პროგრამების შესაძლებლობას გაძლევთ და ეუფლოთ ისეთ პროფესიებს, როგორიცაა ვიზაჟისტი, ტრაქტორისტ, მემანქანე, მებაღე, IT სპეციალისტი, ელექტრობა. ამ ეტაპზე სასწავლებელში მაღალკვალიფიციური ლექტორების შერჩევა მიმდინარეობს. Ილია ნონიაშვილი და გიორგი კვერცხიშვილი მეგობრები არიან. ისინი დღეს კასპის პროფესიული კოლეჯის სასწავლო პროგრამებს გაეცნენ. კონსულტაცია გაიარეს და სწავლის გადაწყვეტილებაც მიიღეს. ილია IT ტექნოლოგიების მიმართულებით გაიღრმავებს ოდნას, გიორგი კი ელექტროობას შეისწავლის. ახალგაზრდები ამბობენ, რომ სახელმწიფო დიპლომის მიღება მათ დასაქმების მეტ პერსპექტივას მისცემს და ანაზღაურებაც გაიზრდებათ. ვაპირებ ამ ტექნიკურ კოლეჯში სწავლას IT სპეციალობით. Იმიტომ გადავწყვიტე აქ სწავლა, რომ ჩემს ახთან არის ძალიან ახლოს, პირველ რიგში პრიორიტეტი ამას მივანიჭე და სერტიფიცირებული ხელოსანი ვთქვათ, ესე ვიყო. ვაპირებ ამ კოლეჯში სწავლას ელექტროობაზე და ძალიან კარგია ის, რომ არა მარტო პრაქტიკას, თეორიასაც აქ გავვლით, აღარსაც ასასვლელი აღარა ვართ. პროფესიული განათლების კოლეჯში მუშაობა იმ მოკლევადიანი პროგრამებით დაიწყება, რომლებიც სწავლების 2-3 თვიან კურსს მოიცავს. პროფესიები დამსაქმებელთან კონსულტაციების შესაბამისად შეარჩიეს, რაც დიპლომირებული სტუდენტების დასაქმების 100%-იან გარანტიას იძლევა. იმისთვის, რომ კოლეჯის სტუდენტები შრომის ბაზარზე კონკურენტუნარიანი კადრები გახდნენ, დაწესებულებაში აღნიშნულ პროგრამებზე მაღალკვალიფიციური ლექტორების შერჩევა უკვე დაწყებულია. კასპის კოლეჯში მიმდინარეობს კადრების შერჩევა, ასევე პარალელურად ვამზადებთ მოკლევადიან პროგრამებს ავტორიზაციისთვის. ბიზნესთან კონსულტაციების და ჩვენი რეგიონის საჭიროებებიდან გამომდინარე შევიმუშავეთ ის პროგრამები, რომელსაც მომავალში გავატარებთ ავტორიზაციას. ესენი არის IT, ვიზაჟი, ეს არის სოფლის მეურნეობის მიმართულებით საკმაოდ მნიშვნელოვანი მსხვლელის და ტრაქტორის მემანქანის პოზიცია. შესაბამისად, ეს იქნება მოკლევადიანი პროგრამები, რომელზეც შეძლებენ უკვე დაუყოვნებლივ უახლოეს ფაქტიურად შემიძლია ვთქვა თვეებში დაიწყონ ჩვენმა მოქალაქეებმა მომზადება, გადამზადების პროცესი. კოლეჯის სტუდენტების მისაღებად თითქმის მზად არის. შენობის ინფრასტრუქტურა სრულიად აკმაყოფილებს უსაფრთხოების სტანდარტებს. ასევე დაწესებულების სამივე სართული ადაპტირებულია განსაკუთრებული საჭიროებების მქონე პირებისთვისაც. კორონა პანდემიის გამო ადმინისტრაცია განათლების სამინისტროს მიერ შემუშავებული რეგულაციების შესასრულებლადაც ემზადება. COVID-19-თან დაკავშირებით ის რეგულაციები, რომელსაც შეიმუშავებს სახელმწიფო, აბსოლუტურად იქნება გათვალისწინებული ჩვენს სასწავლო დაწესებულებაში. ჩვენი შენობა, როგორც მოგახსენეთ, არის სრულიად ადაპტირებული. შემოსვლისთანავე იქ არის პანდუსი, რითიც შეძლებენ შეშუმ პირები ჩვენთან მოხვედრას. შემდეგ სამივე სართულზე არის თანამედროვე ლიფტები მოწყობილი, ასევე არის უსინათლოებისთვის ბილიკი, ასევე არის მოწყობილი სველი წერტილები. განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრომ ადგილობრივი თვითმმართველობის ხელშეწყობით კოლეჯის მშენებლობაზე 5 მილიონი ლარი დახარჯა. შენობაში თეორიული სწავლებისთვის 10 სასწავლო აუდიტორია 200 სტუდენტზეა გათვლილი. პრაქტიკული სწავლებისთვის კი კოლეჯის ტერიტორიაზე ცალკე შენობა შენდება, რომელიც 7 ოთახს მოიცავს.